27-28 მაისს ტარდება ინგლისური ენის სასკოლო ოლიმპიადა, რომელშიც ქართველი ემიგრანტი ბავშვებიც ჩაერთვებიან. სტუდიის სტუმარი თამარ ქობალია, ინგლისური ენის მოსამზადებელი ცენტრის მენეჯერი. Გახლავთ სტუმრად და უფრო ვრცლად გვესაუბრება ამ ოლიმპიადის და ზოგადად მოსამზადებელი ცენტრის შესახებ. დიდი მშვიდობის თამაშია. დიდი მადლობა მომწადებისთვის, გილოცავთ თქვენს თქვენსასავე. Тамир, сана мушаот конкретულად ამ ოლიმპიადაზე დავიწყებდეთ საუბარს ორი სიტყვით თქვამთ ცენტრის მოსამზადებელი ცენტრის შესახებ, თუ რა სამსახურება, რა ასაკიდან შეიძლება რომ დაინტერესებული პირი შემოგიერთდეთ, როგორ ხდება სწავლება, რა მეთოდით და აღსანიშნავი არის და რითიც გამოირჩევა ეს ცენტრი არის ის რომ თქვენი საკუთარი სახელმძღვანელოები გაქვთ და ამ სახელმძღვანელობით ხდება სწავლება. კი ბატონო. ზოგადად ეს ზოგადად არის როგორც თქვით ინგლისური ენის მოსამზადებელი ცენტრი 2012 წელს დაარსდა ქალაქ თბილისში. აქედან მოყოლებული ეს აქტიურად განაგრძობს მოღვაწეობას ამ სფეროში. ზოგადად ვისაც ვიღებთ არის პირველი კლასიდან დაწყებული ნებისმიერი ასაკი ესე განუსაზღვრელად, მათ შორის აბიტურიენტები, TOEFL-ის პროგრამაც გვაქვს, ოდენის შესწავლისაც უნდა მათთვისაც. ასევე გვაქვს როგორც ანუ ჯგუფური, ისე ინდივიდუალური მეცადინეობები და დასრულების ანუ პროგრამის დასრულების შემდეგ სრულყოფილად გადაცემა სერტიფიკატი ყველა მონაწილეს. ყველა უფრო სწორედ მონაწილე ოლიმპიადაზე. და შეგვიძლია დაინტერესებაზე ვთქვათ, მოდი შეგაწყვეტინეთ, რამდენად დიდია დაინტერესება და სურვილი რომ ამ ცენტრში იყვნენ. კი ბატონო, სხვათაშორის ვიწყავს ძალიან ესეთი კმაყოფილები არიან, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს ჩვენი მიდგომები ძალიან მოსწონთ, მათთვის ესე მისაღებია და თან ესეთი პრინციპი გვაქვს ჩვენ რომ სწავლის დაწყებიდან 3 თვის განმავლობაში, რასაც ისწავლიან, 3 თვის მერე ბავშვი იქნება თუ დიდი იქნება, გამოცდას უტარებს, თუ გამოცდის შედეგები და კმაყოფილები იქნება შემთხვევაში ვაგრძელებთ, თუ არა და სწავლოს წვეთს, იმიტომ რომ ესე დროის დროის ფუჭად ხარჯვა და ენერგიის ფუჭად ხარჯვა ჩვენი დარც თუნდაც მშობლების ან მოსწავლეების ისე არ გინდა, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ხარისხზე ვართ ორიენტირებული შესაბამისად აი ამ პრინციპზე. ეს პრინციპი ძალიან მოსწონთ სხვებსაც, ამიტომ სხვათაშორის საკმაოდ აქტიურები არიან ხა. და გარდა იმისა რომ ხდება თქვენთან მოსვლა და ასე ენის შესწავლა, ასევე შესაძლებელია ონლაინ საშუალებითაც რომ მიიღონ ცოდნა. კი ბატონო, როგორც ადგილზე ისე შეგვიძლია რომ ონლაინ ჩავდოთ, სხვათაშორის უცხოელის პედაგოგიც ყავს, ვინც ონლაინ ამეცადინებს დუბაიდან ერთვება ოღონდ. ოღონდ ეს არის უფრო ცოტა მალდონეზე, ვინც უფრო ლაპარაკისთვის არის გამზადებული, ესეთი დონეზე არიან, იმათთვის არის უფრო რომ ეს სალაპარაკო უნარები უფრო განავითარონ და ეს გაგოთილებს ატარებს როგორც ქართველი ასევე უცხოელი პედაგოგი. კი, ქართველები აკვავს, აქედან ატარებენ, ეს უცხოელი დუბაიდან გვერდობა. რა შეეხება უკვე ოლიმპიადას? დეტალებზე რომ ვისაუბროთ, როდის გაიმართება, მოახსენეთ უფრო სწორად უკვე მაყურებელს რომ 27-28 მაისს დაიწყება. სხვა დეტალები და მასზე რომ გავამახვილოთ, ყურადღება ემიგრანტი ბავშვები ჩაერთვებიან ასევე და დანარჩენს თქვენ უფრო სწორად მოგახსენეთ. კი ბატონო, ოლიმპიადაზე ესე მზადება ძალიან დიდი ხნის წინ დავიწყეთ. რეგისტრაცია 1 მარტს გაიხსნა და ერთ წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, პრეზენტაციები მოამზადეს ბავშვებმა და ახლობთ 150 მას სკოლა უფრო სწორად გუნდმა გამოგვიგზავნა, ეს 5 ბავშვისგან შედგება თითო გუნდი. 150-ისგან ჟიურის წევრებმა შეარჩიეს 72 გუნდი, რომელიც ახლა უშუალოდ 27-28-ში მიიღებს მონაწილეობას. სხვათაშორის ერთ-ერთი ჟიურის წევრი განათლების სამინისტრო დაგვეხმარა ჯერ ეს ერთი სკოლების ინფორმირებაში, რისთვისაც ძალიან დიდი მადლიერები ვართ მათი და ასევე გამოგვიყვეს სკოლამდელი და ზოგად განათლების ექსპერტი, ვინც ასევე ჟიურის თავმჯდომარეა და ვინც აქტიურად არის მონაწილე ამ პროცესებში. 27-ში რაც შეეხება, ანუ 27-ში 72-ვე გუნდი იღებს მონაწილეობას, აქედან ნახევარი გადადის ნახევარფინალში, ანუ მეორე დღეს 28-ში და ნახევარფინალის შემდეგ იქვე არის ფინალიც, ანუ 28-ში იქნება ნახევარფინალი ფინალი. სხვათაშორის ამ 72-ვე გუნდის ყველა მონაწილეს ინგლისური ენის ინგლისურ ენოვან სერტიფიკატებს გადავცემთ. შეეხება უშუალოდ გამარჯვებულებს, 3 გამარჯვებული გეყოლება ფინალში. პირველ ადგილოსანს გადავცემთ მოკროულ თასს, ეს უბრალოდ სკოლას რჩება. მედლებს გადავცემთ, ბანაკი საგზურები, საზაფხულო ბანაკი იქნება. პლუს ამას 6 თვიანი უფასო კურსი ჩვენთან ინგლისურის, ოღონდ ეს მათი დონიდან გამომდინარე, ანუ რა დონეც აქვთ ახლა ამ ეტაპზე, აი ამის განვითარებას ვუწდებით ამ 6 თვის განმავლობაში. თავისთავად ჟიურიც ეყოლება ფესტივალს. რა თქმა უნდა, აი ჟიური ვინც უკვე გადაარჩია ეს პრეზენტაციები, იგივე ჟიური იქნება უშუალოდ მასაც და ისინი შეაფასებენ. მეორე და მესამე ადგილზე გასულებსაც ასევე მედლები და ასევე 6 თვიანი უფასო კურსი გადაეცემა ჩვენგან.
იგლისურად და აი ამ თეორიული კურსის შემდეგ ექსკურსები გეგმებოდა და უშუალოდ ეს რაც დასწავლი ქონდათ იგივე პრაქტიკაში გამოყენება ესე ერთმანეთს გიდობას უწევდნენ მოკლედ რა ვთქვათ. აი აქედან გამომდინარე ანუ საქართველოს გეოგრაფია და გადავედით სოფლიო გეოგრაფიაზე, იმიტომ რომ ამ ჩვენ სახელმძღვანელოთია შეხოთაშორის ეს ოლიმპიადის ისიც 196 ქვეყანა შედის და აი ამ ქვეყნებს შესახებ მოკლე რაღაც ინფორმაციები, დედაქალაქები, რაღაცები, აი ეს ყველაფერი არის საკითხებად შესული ოლიმპიადაზე. ხა უნდა ჩაერთონ ასევე უბრალოდ ერთ სკოლას აქვს შესაძლებლობა ესეც ვახსენოთ. რამოდენიმე გუნდი ყავდეს ოლიმპიადაზე წარმოდგენილი. და ემიგრანტები ვახსენეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ მონაწილეობას ჩვენთან. ზოგადად დაინტერესება მათი მხრიდან ბევრი სიყო, უბრალოდ ფიზიკურად ვერ ახერხებენ ყველა რო ჩაერთოს და ანუ უმეტესი ნაწილი ისე უბრალოდ ინგლისური ენის გახრივ გრძელდება ჩვენ აგზელებენ სწავლას და ერთი გუნდი ყავს ისე ემიგრანტები დანარჩენებიდან ვინც ახერხებს, იქიდან ერთი გუნდი გვერდება. სამომავლოდ იმედია მომავალ წელს შემოგვერდებენ. სამომავლოდ ეს ოლიმპიადა ყველა ბავშვისთვის არის უფასო. კი, აუცილებლად მონაწილეობა უფასო, ერთადერთი სახელმძღვანელოების შეძენაა წელს, იმიტომ რომ სახელმძღვანელოების მიხედვით არის ყველაფერი და ფიზიკურად ამის მერე. ახლა და სამომავლოდაც ორი სიტყვით რო გითხრათ, ანუ იქ გაიდლაინდი ჯორდიადან გამომდინარე გაკეთდა ეს ოლიმპიადა, ამ ოლიმპიადიდან გამომდინარე კიდე გვინდა მრავალფერო, ანუ უფრო გავამრავალფეროვნოთ და მომავალ წელსაც რაღაც სხვა მები სოფლიო კულტურა, სოფლიო სახელმწიფო, ისინი ლიტერატურა, ისტორიასაც შევეხოთ და ესე უფრო მრავალფეროვანი ოლიმპიადები გავაკეთოთ სხვადასხვა პროექტებთან ერთად. სხვადასხვა ერთი პროექტი გვაკეთდა საინტერესო, ეს უფრო შიდა პროექტია, აქსელერაცია ქვია, ანუ ესეთ ჩვენი სახელმწიფოდან არის, სახელმწიფოს მიხედვით არის, სახელმწიფო იმის მაგათით. სოფლიო შედევრები ასე ვთქვათ არის შესული 50 ცალი ამ სახელმის ამ სახელმძღვანელოების მეშვეობით ხო აი ამ ტექსტებით მოხდება და უფრო უკეთესად ათვისება ინგლისური ენა ანუ ბევრ შესაძლებლობას იძლევა რა თქმა უნდა ეს ოლიმპიადა სწორედ ამ ყველაფერზე საუბრობთ ახლა. რატომაც უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ ოლიმპიადაში სხვადასხვა სკოლებმა და გუნდებმა, რა თქმა უნდა. და არა მხოლოდ ოლიმპიადაში, არამედ თვითონ მოსამზადებელ ცენტრსაც თუ რატო უნდა მიმართოს. ანუ ფილმებიც არის დართული და აი მაგას გამინდოდა რომ აი ამ ფილმების მიხედვით ჯერ ხომ ამას კითხულობენ, მე ფილმებს უყურებენ და მე თანაცში დისკუსია მიდის ინგლისურ ენაზე, რა თქმა უნდა, აი ამ ფილმების განხილვა, პერსონაჟების რაღაც ფსიქოლოგიური პორტრეტების განხილვა და მოკლედ საინტერესო დისკუსიები მიდის ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და აუცილებლად ყველას მოუწოდებთ რომ ამ ოლიმპიადაში მიიღოს მონაწილეობა, რომ დიდი საინტერესო ამბები ელოდებათ მოკლედ მონაწილეებს. შევხსენოთ მაყურებელს, ხო, ვინ იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი? თამარ ქობალია, ინგლისური ენის მოსამზადებელი ცენტრის მენეჯერი გახდა ჩვენი სტუდიის სტუმარი.